როგორც საქართველოს მომაკალაკე, მე როგორც ამ ქალაქ ზუთში ცხოვრები ახალგაზრდა, ხომ ამ ვიცი ბატონლაშა გოგიას და მთლიანად საზოგადოებამ აირჩია მე რა ბატონლაშა გოგია და გამოუცხად დობა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვენდობთ მას და გჯერა, მაგრამ ის კითხვები და ეს ჭორები, რომლებიც არის მოფანტული, რა თქმა უნდა, ყველა კითხვაში უნდა გაიცეს პასუხი. მანამ სანამ არ გაირკვევა უშუალო დანაშაული ბატონლაშა გოგიას, ის უნდა იყოს თავის თანამდებობაზე, რადგან მისი მერობის დროს ძალიან ბევრ პროექტს ჩაეყარა საფუძველი და მან უნდა გააგრძელოს თავის საქმიანობა და ის დობა, რომელიც გამოუცხადა ადგილობრივ ქალაქებმა, უნდა გაამართლოს კიდეც. ჩვენ ვიტყოვთ, რომ ის იყოს თავის თანამდებობაზე, სანამ არ გაირკვევა უშუალოდ მისი დანაშაული იმ საქმეში, რომელზეც მას დებენ ბრალს. გამოძიებამ გამოიძიეს, თუ დამნაშავეა და ისაჩუს, თუ არა დამნაშავე ხალხი გვერდზე ამოუდგება ისე როგორც ღირსეული მერი. სასიამოვნოა, კარგია. რაც მეტი გაკეთდება ზუმილისთვის, კარგი იქნება. თვითონ პიროვნებას მე როგორც პატიოსანი კაც ასე ვიცნობდი ყველაფერი და მე მგონი ეს მართალი არ არის. ეს ყვილია. ლაშა ისეთი კარგი ოჯახიშვილია, ისეთი კარგი ბიჭია, ზუგდიდისთვის მაგას კარგი უნდა, ყველაფერი ხალხისთვის ესა და მე მაგალითად ეს რომ მითხეს გაოცებული ვარ. გაოცებული ვარ და ასეთი რაღაცაში ის არ შევიდოდა ასე შეცდომაში. ასე შეცდომაში მე ამჯერა მაგალითად. არ უნდა გადღეს ზუგდიდელი კვიდრია, ზუგდიდისთვის მაგას უნდა და ჩამოსულკას უნდა ისეთი კვიდრის უნდა, ოჯახისწავს უნდა ისეთი უნდა მოსულს. თან ზუგდიდი იმასაც უნდა მე მაგალითად დადებოდეთ მახასიათებ მაგას, როგორც კარგი პიროვნება. მე ვიცნობ პირადადად კარგია ძალიან. არ უნდა გადადგეს. საუკეთესო ბიჭია. ვინ მოვა უკეთესია? მე ნაკლებად ვიცი მაგის დანაშაულის ტყვილია თუ მართალია, მე ვერ განსწი ამას. ისე მაგის არჩევაში მე ცხებლობდი მონაწილეობა და დიდი განწყობა. ის არ არის დანაშაული და რატომ უნდა არ უნდა გავარო? ან კაი მერია იყოს და იმუშავოს უკეთესია, არავინ არ მოვა ზუგდიდში. მაგაზე უკეთეს. ეს ამ დავალი. ყველაფერი ახალგაზრდა ბიჭია და ყველაფერს ესწორდება. კი? მე ვთქვათ, სულ შეფასებას არ ვაძლევ, როგორც ასე ნორმალურ შეფასებას მისცემ, არც ისე და არც ასე არ ვიცი ხო. სუდად ვერ შევაფასებ. აი ეს შემიძლია თქვა. ხალხს არჩეულია, ხა სუდად ვერ შევაფასებ. მე სუდად არ შემხებია ხალხს, მაგრამ მე სუდად არ შეხებია და ამიტომ სუდად ვერ შევაფასებ.